ნინო, გადავწყვიტეთ მე და მარიმ შალვა პანსიონატში ჩავაბაროთ. ვაიმე, რა უცნაურად გამოვხატავ ხოლმე სიხარულს. არ ხუბრობ? არა. ანუ უხერხული ხომ არ არის, მეზობლები რას იტყვიან? აბა მართალი ხარ, რა გაუძლებს მაგათ ლოცვას, ა? ხო, ნუ იცი რა არის, ნიკუშა, ეს შენი და მარიამის გადასაწყვეტია. უბრალოდ თუ ეს მოახერხეთ, ჩემი აუხდენელი ოცნებებიდან მარტო პარიზის დათვალიერება დამრჩება. და როდის აპირებთ? ხვალ. მიგყავთ უკვე ხო? ხვალ ვაპირებთ უთხრათ. მაშინ ჯერ დაველოდები და რომ წაიყვანთ ახალ ფენს, უთოს, სარეცხის მანქანას გამოვზიდავ განვადებ და ნუ კიდე არ ვიცი, რომელი ერთი ჩამოვთვალო შალვა ბიძია. მთელ არაის მაღაზიას გამოვიტან. აი აქ. ნიკა, მე მეგონა გუშინ შენ მეხუმრებოდი და.